ზესტაფონში 5 მაისს ძუძუს უფასო სკრინინგი ჩატარდება. ინიციატივა მიზნად ისახავს ქალთა ჯანდაცვის ხელშეწყობას და დაავადებების ადრეულ ეტაპზე გამოვლენას. მედიკოსების განმარტებით, ძუძუს კიბო ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადებაა, თუმცა დროული დიაგნოსტიკის შემთხვევაში მისი მკურნალობა ეფექტურია. სწორედ ამიტომ სპეციალისტები ქალბატონებს მოუწოდებენ არ გადადონ შემოწმება და ისარგებლონ ამ შესაძლებლობით. სკრინინგში მონაწილეობა 40-დან 70 წლამდე ქალბატონებს შეუძლიათ. პროცედურა სრულიად უფასოა და ჩატარდება შესაბამისი სამედიცინო სტანდარტების დაცვით. ორგანიზატორები მოსახლეობას მოუწოდებენ იზრუნონ თავიანთ ჯანმრთელობაზე და ინფორმაციას სხვებსაც გაუზიარონ, რათა რაც შეიძლება მეტმა ქალმა მიიღოს სარგებელი ხსენებული პროგრამისგან. სკრინინგ აქცია, რომელიც დაგეგმილია დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ 5 მაისს, და ამ აქციაში მთლიანად ჩართულია ჩვენი მუნიციპალიტეტი. დაგეგმილია იმის გამო, რომ არათანაბარი გეოგრაფიული ხელმისაწვდომობაა ძუძუს სკრინინგის სერვისებთან დაკავშირებით და თუ ჩვენ მაჩვენებლებს გადავხედავთ, კიდევ ვხედავთ, რომ სხვა სერვისების მოცვა უფრო მაღალია, ვიდრე ძუძუს სკრინინგი, ამიტომ პერიოდულობით იმართება მსგავსი ტიპის აქციები ყველა მუნიციპალიტეტში და 5 მაისი გადაწყვეტილად შეთანხმებულია უკვე სახელმწიფო დონეზე, ასე ვთქვათ. ამ აქციის ჩატარებაში ძალიან მნიშვნელოვან როლს შეასრულებს მუნიციპალიტეტი იმ გაგებით, რომ თუ კი მოხდება ჯგუფების ჩამოყალიბება გარკვეულ სოფლებში, მათი მობილიზაცია შეიძლება მოხდეს ტრანსპორტირებით იმ ლოკაციამდე, სადაც განთავსდება შპს ჰერას მიერ მამოგრაფი. ეს არის სტაციონარული ტიპის მამოგრაფი, რომელიც აბსოლუტურად უმტკივნეულოდ ახორციელებს ძუძუს კვლევას და ამავე დროს მინდა ვთქვა, რომ ისევ პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებებთან შეთანხმებით და ჯეოხორპ სპიტალის ამბულატორიულ სექტორთან შეთანხმებით მამოგრაფი განთავსდება ამბულატორიული ცენტრის წინ, მინდა მივმართო ამის გამო მოსახლეობას, ასევე ჩატარდება C-ჰეპატიტის, HIV-ის, B-ჰეპატიტის სკრინინგული კვლევა, რომელსაც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველო წარმოადგენს. მე მინდა მივმართო ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობას, განსაკუთრებით საგანმანათლებლო სექტორს, მასწავლებლებს, ბავშვთა მშობლებს, რომ სწორად იყოს გაგებული ამ აქციის მნიშვნელობა, რომ იყოს ყველა მოქალაქისთვის გეოგრაფიული და ფინანსური ხელმისაწვდომობა გათვალისწინებული, მომსახურების სერვისები ჩატარდება ადგილზე, გისურვებთ ჯანმრთელობას და გთხოვთ ჩაერთოთ აქციაში. მე მინდა ყურადღება შევაჩერო კიბო სკრინინგის სახელმწიფო პროგრამაზე, რომელიც მიმდინარეობს ზესტაფონის მუნიციპალიტეტში სამედიცინო დაწესებულებების მიერ, რომელიც ხორციელდება ჩვენ სამედიცინო დაწესებულებებში. სტატისტიკურად თუ განვიხილავთ ამას, 2026 წლის პირველი კვარტლის განმავლობაში სამივე კომპონენტში, ძუძუს სკრინინგის კომპონენტში, შემდეგ საშვილოსნოს ყელის სკრინინგი და კოლორექტული კიბოს სკრინინგის კომპონენტში სულ დაიტესტა 85 ბენეფიციარი, რაც საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია, მაგრამ იგეგმება მრავალი ღონისძიება, ბევრი ღონისძიება, რომელიც ამ მონაცემს გაზრდის, ასევე ჩვენიდან მოწოდება ყველა მაცხოვრებელზე, ყველა ადამიანზე, რომ აუცილებელია ამ სკრინინგის ჩატარება, რათა ვიზრუნოთ საკუთარ ჯანმრთელობაზე, ადრეულად გამოვავლინოთ თუ რამე პათოლოგია არის ორგანიზმში და ადრეულად გამოვლენილი ეს დაავადება უფრო თვალია და განიკურნება. ადამიანის ჯანმრთელობის დაცვის საკითხში მნიშვნელოვანი როლი აკისრია პრევენციულ ღონისძიებებს და ამ პრევენციულ ღონისძიებებში დიდი როლი აქვს დაავადებების ადრეულ გამოვლენას. მათ შორის მნიშვნელოვანია სკრინინგული მეთოდიკა, რომ ჩატარებასაც მოუწოდებს ჩვენი რაიონის მოსახლეობას, განსაკუთრებით 40 წლის ასაკიდან 70 წლამდე და ყურადღება მინდა გავამახვილოთ ძუძუს კიბოს სკრინინგზე. ვინაიდან და რადგანაც ჩვენს ქვეყანაში და ასევე მთლიანად გლობალურად მსოფლიოშიდაც ძუძუს კიბოს სიმსივნური დაავადებები ყველაზე მეტად არის გავრცელებული და მათი აღმოფხვრა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ამ დაავადების ადრეულ ეტაპზე გამოვლენის შემთხვევაში. ასევე მინდა აღვნიშნო ამ დაავადების, ასე ვთქვათ, დადებითი ტენდენცია, ყველაზე დადებითი ტენდენცია არის ის, რომ ადრეულ სტადიაში გამოვლენილი დაავადების თითქმის უმეტესობა განკურნებადია.